Maqasal məmit məqəbrəba, dəxəyən əlçəni yuvarcəşi, simərlərəm bitxət, sul çıxa pərmətçiyəm dəqə pəliqə, ұпра ენერგიული და ისეთი განსხვავებული კომპლექსი შევარჩიე, თუმცა გადასაღებად წამოსულს დამჩაპარალონი, ვცდილობ რომ გეგმები არ ავირიო და მაინც შევასრულოთ დღევანდელი კომპლექსი, ოღონდ ეს არ იქნება დაწოლილი და ისეთი ტიპის, როგორც ასრულებთ ხოლმე იქნება ფეხზე დანგან მდგომარეობაში. ვეცდები რომ მთლიანი სხეული ჩავრთოთ ამ კომპლექსში და ვეცდები რომ არ იყოს მოსაბეზრებელი მოძრაობები და იყოს ძალიან საინტერესო კვენტვის. დავიწყოთ, თავს უკან დავიჭიროთ ხელები, აი ესე, და აქედან იმისთვის, რომ წელი, ზედატანი და მხრები ერთდროულად გავახურათ, გადავდივართ ერთ მხარეს, სწორდებით. მეორე მხარეს, სწორდებით. ერთი, ორი, სამი, ყველა მოძრაობა შევასრულებთ 8-8-ჯერ, 4, დააკვირდით, როგორი სასიამოვნო მოძრაობაა, აი ამ ადგილას მთლიანად ჩართულია ჩვენ ზედატანი და ხერხემალი მოძრაობის შესრულებაში. ბოლოჯერ გადავიდეთ, დავრჩეთ რამდენიმე წამი ასეთ მდგომარეობაში, დააკვირდით ფეხებს, გავსწორდეთ, მეორე მხარეს გავსწორდეთ. ახლა მხოლოდ აი ეს ნაწილი გადაგვხსემოთ. შევასრულოთ პატარა ტრიალი. ამოვიდეთ, გავსწორდეთ. 1 2 3 1 2 3 1 2 3 1 ორი სამი. გვერდულადაც გაჩვენებთ ერთხელაც. 1. დააკვირდით, როგორი ხრება ჩვენი ზედატანი და შემდეგ როგორ სწორდება. საკმარისია აქედან შემოვიტანოთ ხელები, ხრები წინ. გადავშალოთ. 1 ორი. მუხლებს შეგიძლიათ რბილად იყოთ. 3 4 5 6 7 და 8. ავიტანოთ ხელები ზემოთ. ამოვიტანოთ 1 და ყი. მეორე. 1 2 3 4 5 ძალიან ქვემოთ არ ხვაჭოთ, ეს სადღაც ესე შუაში. თან სუნთქავთ, რა თქმა უნდა, არ გვაუწყდება სუნთქვა. 7 და 8. ორივე ხელი 1. ნახოთ გვერდულადაც 2 3 4 5 6 7 და 8. ჩამოვიტანოთ ხელები. დავფერთხოთ და ამასობაში გავახუროთ წელი. დავატრიალოთ. 2 3 4 5 6 7 და 8. მეორე მხარეს 1 ორი და 4 5 6 ოთხჯერაც 7 და 8. ფეხები ხრების სიგანეზე, სჯობია ისე დავდგები. ნახეთ, გადავდივართ წინ, ამოდივართ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. 1 რაც 1 გვერდულადაც დააკვირდით წელს. საჭდომი უკანაა გაზნექილი. 5
6 7 და 7. გადავშალოთ ფეხები. ასე. სუმოს ქვათის პოზიციაში. ჩავდივართ ქვებოთ. მომდივართ. 1 2. ძალიან ქვემოთ არ ჩავდივართ, ესეთ დონეზე არ გვიქნება, სადღაც შუაში. 5 6 7 8. 1 8. 2 3. ნახეთ, ბოლომდე არ სწორდება მუხლები. 6 7 8. ქვემოთ 1. პატარა პულსები. 3 4 5 6 7 და 8. ვიცი რომ დაიღალეთ, მაგრამ ისიც ვიცი რომ შეგიძლიათ. 1 8 2 3 4 5 6 7 და 8. ამოდივართ. ფეხის წვერები შევაბრუნოთ ისევ წინ. ისევ 1. ნახეთ, ვაბავთ ჩვენს მოძრაობას. 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 და 8. ჩერდებით ასე კიდევ ერთხელ. ხელები თავს უკან. ერთ მხარეს. მეორე მხარეს. ერთ მხარეს. მეორე მხარეს. თანს უმთქავთ. 1 2 ცოტაც გაუძელით. 3 სამაგიეროდ შედეგი იქნება არაჩვეულებრივი. 5 6 7 და 8. ამოდივართ. ვასვენებთ ფეხებს, რომლებიც საკმაოდ გადაგვეტვირთა და ერთხელაც ჩავდივართ ქვემოთ. აუცილებელია ყველა კომპლექსში კარგად გახურებული იყოს ტერფები, ამიტომ 1 2. შეგიძლიათ ხელები ზემოთ აიტანოთ, უფრო ბალერინასავით იგრძნობთ თავს. 4 5 6 7 და 8. 2-ვე 2 3. მე ხა ძალიან სიბრტყეზე დგავარ და ცოტა თანსრიალებს და მიშლის ხელს. 5 6 2-ც 7 და 8. ვიცი რომ ფეხები კარგად დაგეჭიმათ. კარგად იგრძენით მთლიანად აი ეს ბარძაყის წინა და უკანა კუნთები. მოდი არ შევისვენოთ ისე დიდხანს. ამოვიტანოთ ფეხი და ვატრიალოთ კოჭში. 2 3 4 მეორე მხარეს. 5 6 7 8. ახლა ეს ყველაზე მთავარი, ესადეთ რომ წონასწორობა შეინარჩუნოთ, ხელით იმ ხელით რომ ხარესაც არის მოკეცილი ფეხი, გაიტანოთ მუხლი გვერდზე, საპირისპირო ხელით გაიტანოთ გვერდზე. ნუ მოძრაობა გამოიყურება. აი ეს. 1 2 3 4 თანს უნთქავთ. 5 6 7 და 8. ჩამოვიტანოთ და დავასვენოთ ფეხი. საყრდენ ფეხზე ყოველთვის უფრო მეტი დატვირთვა მოდის ხოლმე ვიდრე მოკეცილ ფეხზე. მოვკეცოთ. მალევე მეორე. ერთ კარგად კოჭი გავახურავთ. 3 4 მეორე მხარეს. 6
شويتي تخ و اي جيبه ام خليت რომ ელ ფეხიც არის მოკაცილი გაგვაქვს მუხლი გვერდზე ხელით საპირისპირო გადის გვერდს 2 3 4 5 6 7 და 8 შემოვიტანოთ დავასვენოთ ცოტა ფერთხოთ როგორც ირჩევნიან ამასობაში ისე მოუკეცოთ მარჯვენა ფეხი ხელებს ზემოთ ჩამოვიტანოთ ნახეთ გავშალოთ ხელებით ჩამოდის ქვემოთ 2 3 ვეცადე ამ კომპლექსში შემეტანა როგორც ბალანსის ისე ზოგადად მოქნილობის და მობილურობის ვარჯიშები საერთო ჯამში პატარ პილატესის საინტერესო კომპლექსი გამოგვია. 5 6 7 და 8 ჩამოვიტანოთ. მეორე მხარეს რა თქმა უნდა. 1 2 3 4 5 6 7 და 8 ჩამოვიტანოთ. ცოტა ხანი დავასვენოთ ფეხები. გადავიდეთ ზედა ტანზე. შევკრათ უკან. აი ესე მუშტები ბოქლომივით. ჩავიტანოთ ქვემოთ. ხო, გადავიტანოთ უკან. ხო, ესე ძალიან არ ვაგდებთ, ხო? ესე ოდნა. ამოვიტანოთ სუბუქად ხრები. ისევ ჩავიტანოთ ბოქლომი ქვემოთ. გაპიცადის ზემოთ. ამოვიტანოთ. მოთ არ გაგვთ ესე გაზნექილი, ხო? შემოკეცეთ, შემოიტანეთ, დაატრიალეთ ეს კარგად. ისევ. 1 2 3 4 5 6 7 და 8 ჩამოვიტანოთ ხელები, ხრებს მოტუნებულ მდგომარეობაში გვაქვს. გადავიტანოთ ხრები უკან, შემოვიტანოთ წინ. 1 2 3 4 5 6 7 8 გადავიტანოთ უკან და ახლა მხოლოდ ბოქლომი გაგვაქვს უკან 2 3 4 არ გაქვთ წელი ძალიან ჩაგდებული არც გამოვარდნილი ეცადეთ ნეიტრალურ პოზიციაში იყოს 6 7 და 8 დავტოვოთ უკან ხელები 1 2 3 4 5 6 7 და 8 მოვადუნოთ და დავიწყოთ ესე მუხლებს. ამიტომ ამოვიტანოთ წელი. ჩავაგდოთ. გვერდულად, იმიტომ გაჩვენებთ, რომ ვიცი უფრო მარტივი აღსაქმელი იქნება თქვენთვის. შეგიძლიათ ესე მუხლს უკანაც დაიდოთ ხელები, როგორც უფრო კომფორტული იქნება თქვენთვის. 2 სამსუნთქავთ. ამ დროს ჩავისუნთქოთ. ჩაგდებისას ამოისუნთქოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8 ამოვუწოთ წელი და ისე ამოვიდეთ ზემოთ. გადავშალოთ ხრები. ხელები. ვაი, იმედია ძალიან არ ახრაშუნდა მიკროფონი, ხელი მიყარი. ხელები. კეფასთან ისე
და აქედან შევახვედროთ, ანუ არ არის აუცილებელი რომ მაგზამენტს მიაბჯინოთ, ახლოს მაქსიმალურად მივიტანოთ მუხლი და იდაყო ერთმანეთთან, საპირისპირო ჩამოვიტანოთ ფეხი, გავიტანოთ გვერდზე. 1 2 3 4 5 6 7 8. აქედან ის ფეხი და ის ხელი, რომელიც ერთ მხარეს მდებარეობს, ყო ფეხი გვერდზე. 1 2 3 4 5 6 7 და 8. მოვადუნოთ ფეხები რამდენიმე წამი, ხელები კვლავ თავს უკან, ფეხები ესე განზია. 1 2 ყურადღებაც გაჩვენებთ. 3 4 5 6 7 და 8. და ერთ მხარეს ყოფი ფეხი და იდაყვი. 1 2 3 4 5 6 7 და 8. დავასვენოთ. ფეხები კვლავ აქედან. ვიცი რომ ხელები ცოტა უფრო მეტად დაგეჭიმოთ ამ შემთხვევაში, დავიჭიროთ წინ ხელები, ესე ოდნა მომუშტუნ მდგომარეობაში და აქედან გავუშვათ ნაპერწკლები გვერდზე, იმისთვის რომ ეს დაჭიმულობაც თითქოს სადღაც გავაკეთოთ. 1 2 3 4 ისევ ამიტანეთ და ერთხელაც 1 2 3 და 4 დაფერთხოთ და აქედან ნახეთ მაქსიმალურად მოადუნეთ სხეული, მოვიხაროთ ხრებში, ნელ-ნელა ჩავიდეთ ქვემოთ, ეტაპობრივად ჩავიდივართ არაერთიანად, ვეხებით რაღაც ეტაპზე იატაკს, როგორც კი შევეხებით, ვიწყებთ უკან ამოსვლას. ისევ ნეუმელა, ისევ მოხრილი ზურგით და ბოლო წერტილში სწორდებით. მოვიხაროთ კვლავ, ჩავიდეთ ქვემოთ, ვეხებით იატაკს, ვიწყებთ ამოსვლას. ამოვდივართ და წორდებით. ერთხელაც ჩავდივართ ქვემოთ, შვეხებით ამოვდივართ ნელ-ნელა და ბოლოს მხრები. ბოლოჯერ ჩავდივართ ქვემოთ, ჩავდივართ და ესეც დაკიდებულ მდგომარეობაში ვრჩებით. ფეხები ოდნავ განზე გაიტანეთ ერთმანეთისგან. გადავდივართ ერთ მხარეს შუაში, მეორე მხარეს შუაში. 1 2 ყველაზე სასიამოვნო მოძრაობაა ჩემი აზრით. ჩემს მოვარჯიშეებსაც ძალიან უყვართ ამ მოძრაობაზე რომ გადავდივართ ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცნაირად მთლიანად მთელი სხეული ისვენებს. 6
შვიდიდან რვა და ისევ შუაში ვჩერდებით. შუიდან ვიწყებთ მეელნელა ამოსვლას და ბოლო წერტილში წორდებით. აქედან ერთხელაც შემოვხვიოთ მთლიან სხეულს და ისე ხელები და ნახეთ წრიულად ერთი მხრიდან იწყებთ ჩასვლას, მეორე მხარეს ვასრულებთ მოძრაობას. ახლა იმ მხრიდან, საიდანაც ბოლოს ამოვედით, ჩავიდეთ, დავატრიალოთ სხეული, ამოვიდეთ, გავსწორდეთ. ერთხელაც. ამოდივართ და ბოლოჯერ. დიდი წრე მოვხაზოთ. ამოდივართ. და ბოლოს სუნთქვით დავასრულოთ ჩვენი კომპლექსი. და ბოლოს სუნთქვით დავასრულოთ ჩვენი კომპლექსი. ხელები მოვიკიდოთ ასე ნიკნებთან. აქედან ღრმად ჩავისუნთქოთ ცხვირით. გრძნობთ, როგორ ივსება ჩვენი დიაფრაგმა ჰაერით. ამოვისუნთქოთ პირით. დავცალოთ. ისევ ცხვირით. ამოვისუნთქოთ პირით. ერთხელაც. ამოვისუნთქოთ. და ბოლოჯერ. ესე სასიამოვნოდ დავასრულოთ ჩვენი კომპლექსი. იმის მიუხედავად, რომ გეგმები შემეცვალა და ამ ვარჯიშის ჩატარება საერთოდ არ ვაპირებდი, სულ სხვა უფრო საინტერესო კომპლექსი მქონდა გათვლილი, არ გამოვიდა. იმედი მაქვს, რომ ესეც მოგეწონებათ. მისიამოვნებ. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, დამატოთ კომენტარებში, რა ტიპის კომპლექსს ისურვებდით შემდეგ გადაღებაზე, რა ჩავწეროთ. მადლობა, რომ ჩემთან ხართ და დროებით.